Merat Kölman işte. Ben işte bir yerken bakıyorum. Შინარსის გამოარა ძირითადად მისი სოციალური პრობლემების გამო, რომელიც დღეს გვაქვს ჩვენ ქვეყანაში და რომლის ნათელი მაგალითიც პრინციპში არაერთია. დაწყებული წიგნის უცნაური ფესტივალებისგან, რომელიც გვაქვს ხოლმე და დამთავრებული გამომცემლობების პრობლემებით, ჟურნალების პრობლემებით, რაც გერმანიაში რომელიღაც წელს ჩასატარებელი რაღაც ფესტივალის პრობლემებით და ასე შემდეგ რა. არ ვიცი, ეს საკითხები რამდენად გაინტერესებთ, იმიტომ რომ ბევრი თქვენგანი შეიძლება პროფესიულად ლიტერატურასთან სულაც არ იყოს დაკავშირებული, მაგრამ მე შევესწები, რომ რაღაცები ეს როგორ ქვია ამას, ცოტა მძიმე, მაგრამ მნიშვნელოვანი თემა რაღაც აზრით ეს დაგაინტერესოთ. ოცა სათაური გავიგიამ ლექციის. მაშინ გამახსენდა ჩვენ ლექციის სათაურთან დაკავშირებული რომანი და მისი ისტორია. მოგეხსენება ჩემზე უკეთ, რომ არის ფრანგული ლიტერატურაში ესეთი რომანი „სალამი სევდავა“, რა. ფრანსუაზა საგანის რომანია და ამ რომანს ჰქონდა ძალიან საინტერესო დაწერის, არ ვიცი რამდენად საინტერესო, მაგრამ გამოცემის ძალიან საინტერესო ისტორია. ცნობილია, რომ თავად ფრანსუაზა საგანი არც აპირებდა ამ წიგნის გამოცემას ყოველ შემთხვევაში მაშინ, როცა ეს მოხდა. უბრალოდ იყო და არა იყო, რა იყო, ერთი ძალიან ძალიან კარგი, განათლებული კაცი ფრანგულ ლიტერატურაში, ანდრე მალრო. და მას ყავდა ასევე არაჩვეულებრივი შვილი, რომელიც ბედის განგებით ფრანსუაზა საგანის დაქალი გახდა. და მოხდა ისე, რომ დაქალმა დაქალს მოპარა ხელნაწერი და გააგზავნა გამომცემლობაში, მის და უჩუმრად. რედაქტორებს წიგნი მოეწონათ და წიგნი გამოვიდა. მე როგორც საგანი იგონებდა, ძალიან უცნაური შეგრძნება იყო, რომ 18 წლის ამ ერთ საღამოს დავიძინე და მეორე დღეს მილიონერმა გავიღვიძეო. და ვერ გეტყვით, რომ ეს მისი ბიოგრაფიისთვის კარგი ამბავი გამოდგა, იმიტომ რომ ამას მოყვა პრობლემები ალკოჰოლთან, ამას მოყვა ავტოავარიები სპეციფიური თრობის დროს და პრინციპში სიცოცხლის ბოლომდე საგანი არ ამხოლოდ ბევრს ეწეოდა, არამედ ბევრს იყნოსავდა კიდეც, როგორც ამბობენ, ან არ ამხოლოდ იყნოსავდა. ცნობილია ეს ფაქტი, ერთი 80-იან წლებში უკვე ცოტა ასაკში შესული საგანი, როცა შარლ დე გოლის, მაშინ არ ვიცი რა ერქვა, მაგრამ ახლანდელი შარლ დე გოლის სახელობის აეროპორტში დაცვამ გააჩერა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ეს ფილმებში გეკნებათ, ნანახი მეც ფილმებში მათ მინახავს მხოლოდ ეს ძაღლები რო არიან, რა ქვია, ნარკოტიკს რო პოულობენ, რა. და მოხდა ისე, რომ ნუ უპოვა ამ ძაღლმა ფრანსუაზა საგანს ნარკოტიკი
სხვა რაღა დარჩენოდა მაშინ და ძალიან ისე მწარედი ხუმრა საგანმანო შენს გიყვარს წამალი ცუგაო და მე ფრანსუა მიტერანი იყო მე მგონი მისი ძალისხმევით ძალიან მეგობრობდნენ ისინი და მისი ძალისხმევით საგანი გაანთავისუფლეს და რაღაცა ძიმე პასუხისგებლობა მას არ დაკისრები ეხა რატო გიყვებით ამ ამბავს გიყვებით იმიტომ რომ პირველი რაც თავში მომივიდა როცა ამ ლექციის სათაური გავიგე იყო ესეთი სურვილი რომ ქართულ ლიტერატურულ სივრცეს პრინციპში აკლია გალიმარის გამომცემლობა. გალიმარის გამომცემლობა, ასე სახელით შეიძლება ბევრ თქვენგანს არაფერს არ ეუბნებოდეს, მაგრამ ეს არის ალბათ მთავარი ფრანგული გამომცემლობა, რომელიც როგორც ამობენ ხოლმე, მხოლოდ კარგ წიგნებს უშვებს. ჩვენს სალიტერატურო სივრცეში ბევრი პრობლემაა. და კულტურულად რო თქვას, კაცმა ეს პრობლემები თვითონ გამომცემლების შექმნილია. უკანასკნელი ალბათ 10 წლის განმავლობაში ქართული წიგნის ბაზარი იზრდებოდა გეომეტრიული პროგრესით, თუ როგორ უნდა თქვა, არ ვიცი. მათემატიკაში ცოტა სუსტი ვარ. იზრდებოდა კატასტროფული ტემპით. აი დაახლოებით როგორ იცით, როგორც საბჭოთა როგორც საბჭოთა კავშირში შეიარაღება, როცა გაიგეს, რომ ამერიკა ახალი იარაღს ქმნიდა. და მე რაც მომივიდა საბჭოთა კავშირის ყველამ კარგად იცით და სამწუხაროდ უბრალოდ იმ პროცესში შევდივართ ახლა ჩვენ. თქვენთვის ყველასთვის ცნობილმა გამომცემლობამ ეხა ამ რამდენიმე წლის წინ წამოიწყო სასწაული ტემპით წიგნების გამოცემა. და რატომაც დანარჩენმა გამომცემლებმა გადაწყვიტეს, რომ აქცენტი გაეკეთებინათ არაიმდენად ხარისხზე და ასე გაეწიათ კონკურენცია ბაზრის მონსტრისთვის. არამედ გადაწყვიტეს, რომ გაეკეთებინათ აქცენტი სიჩქარეზე. და თვითონაც დაიწყეს იმის და მიუხედავად შეეძლოთ ეს ფინანსურად არ შეეძლოთ, საერთოდ შესაძლებელი იყო თუ არ იყო, დაიწყეს კატასტროფული ტემპით წიგნების გამოცემა. ამას მოყვა ის, რომ ქართული წიგნის ბაზარი დღეს გაძეძგილია სრულიად უხარისხო პროდუქციით. სრულიად კიდე ისეთი ამეა, კიდე რბილი სიტყვა, კატასტროფულად უხარისხო პროდუქციით. და უკვე სამწუხაროდ ჩვენში არ არის არც ერთი გამომცემლობა, რომლის წინსაც აიღებ და უბრალოდ რომლის წინს ყდაზე დახედავ და უკვე იცი, რომ ის კარგი წიგნია. ეს არის ყველაზე არასწორი, რაც კი შეიძლება ჩვენს ჩვენი ლიტერატურის თავს მომხდარიყო. ამ ცოტას თარგმანზე მაგ ლაპარაკი რასაკვირველია და არა ორიგინალურ ტექსტებზე, ორიგინალურ ქართული ლიტერატურის პრობლემებზე ცალკე ვილაპარაკებთ. მათ შორის ყველაზე უფრო უკეთესიც კი მაგალითად რა დიოგენეს გამომცემლობის წიგნებსაც უკვე თვალდახუჭული ვეღარ ენდობთ. გააჩნია სერიას, გააჩნია მთარგმნელს, გააჩნია რედაქტორს, ბევრ რამის გააჩნია. გალიმარის გამოცემულ წიგნებში ესე არ არის. როგორც კი ყდაზე დახედავთ დააწერია გალიმარი, თქვენ შეგიძლიათ ზუსტად იცოდეთ რა ხარისხის წიგნთან გაქვთ საქმე. უკანასკნელ პერიოდში ხო აუცილებლად სანამ კიდე რაღაც სხვა თემებს ვიტყვით, ჩვენთან არის ესეთი მახინჯი ტრადიცია, საბჭოთა ტრადიცია. უფრო ფსიქოლოგიური ვიდრე რაღაც სოციალური. რატომღაც ადამიანები თვლიან, რომ სახელმწიფო უნდა დაეხმაროს ლიტერატურას. ეს შეიძლება სწორი პოზიცია, მაგრამ ძალიან სარისკო, იმიტომ რომ ამით იქნება სასათბურე პირობები კონკრეტული გამოცემებისთვის, კონკრეტული წიგნებისთვის, კონკრეტული პროექტებისთვის. და დანარჩენი ყველაფერი რჩება არაკონკურენტუნარიან სიტუაციაში. თქვენ რო გადახედოთ, ხო ესეთი ვალდებულება აქვს მე მგონი ჩვენ კულტურის სამინისტროს, ეხლა რამდენად კაცრი ვალდებულება ამას ვერ გეტყვით, მაგრამ ესეთი ვალდებულება არსებობს. ხო შეიძლება ესეთი ტრადიცია არსებობს, რომ ყოველწლიურად რაღაცა რაოდენობის წინგს ქართულიდან უცხო ენაზე დარგნიან. თქვენ რო მაგალითად ჩარშან ქართული უცხოურად ნათარგმნი წიგნები ნახოთ, შეიძლება გულზე შემოგეყაროთ.
წარმოდგენაც არ მინდა რას იფიქრებენ ის ადამიანები ჩვენს ლიტერატურაზე. როგორი უცნაურიც არ უნდა იყოს მაგალითად აი ამ უცხოურად ნათარგმნებს შორის თითქმის არ არის ფრანგულად ნათარგმნი წიგნი. თითქმის არ არის ესპანურად ნათარგმნი წიგნი. აღარაფერს ლაპარაკობ თქო აღმოსავლურ ენებზე, ირანულზე, არაბულზე. სამაგეროდ არის სომხურად ნათარგმნი წიგნები. რატო იხარჯება ამაში ფული, ვინ გადაწყვიტა რომ ამაში ფული უნდა დაიხარჯოს, არავინ არ იცის. ვერ ვიტყვით რომ სახელმწიფო წიგნის ბაზარს ფულს არ უყურს. ნამდვილად ვერ ვიტყვით ამას. გამოყოფილი თანხა ყოველ წელს რამდენიმე ასეული ათასი ლარია ხოლმე. Ну, 200,000-მდე დაახლოებით, ალბათ შეიძლება მეტი კიდე. საქმე ის არის, რამდენად სწორად არის ეს ფული გამოყოფილი, სწორად იმაზრით რომ ეს ლიტერატურა ხო არც ჩემია, არც დიოგენესია, არც პალიტრის არის, არც ინტელექტის არის, არც სხვების რა. ამაზე პასუხისგებელი პირი ქვეყანაში არ არსებობს. ანუ მე და თქვენ რომ მოგვინდეს და ვკითხოთ რომ ვიღაცას ხო შეიძლება ვკითხოთ რომ რატო დაიხარჯა ფული იმაში რომ ქართული ლიტერატურა თარგმნილი იყოს სომხურად. ძალიან კაი ფაქტია, შესანიშნავი, თავისთავად არაფერი ცუდი ამაში არ არის. არა, რატო ფრანგულად არა? ჩემ სტუდენტებს კეცოდინებათ რომ შარშანკე ვიყავი საფრანგეთში და ეგ პარიზში ლაშა ბუღაძის სპექტაკლი იყო და იქ ვიყავით ასე თქვა რაღაც პატარა თეატრში. ეს არის ეგეთი ინსტიტუტი, აზიისა და აღმოსავლეთ ევროპის ინსტიტუტი ქვია. და იქ სრულად შემთხვევით, მე სრულად შემთხვევით შევხვდით ამ ინსტიტუტის ერთ-ერთ მენეჯერთაგანს რა. რომელმაც დაახლოებით ესეთი რამე მითხრა, რომ თქვენზე უცნაური ხალხი მე არ გამიგიაო. არაფერი თქვენგან ჩვენ არ გჭირდება. აბსოლუტურად არაფერი. არც ფული, არც დახმარება. არაფერი აბსოლუტურად რა. გჭირდება რომ ვიღაცები აი საქართველოსთან უბრალოდ დაგველაპარაკონ, გვითხრან, გვირჩიონ, გვაჩვენონ, ანოტაციები თარგმნონ, ტექსტის რაღაცა ნაწილი თარგმნონ ერთი თავი ან ორი თავი, რომ ნახოთ, ავარჩიოთ, გავიგოთ. დრო პრინციპში ეს ჩვენი ქართული საბჭოთა პატრიოტული სიამაყე გასაგებია. მაგრამ როგორი დიდებული მწერალიც არ უნდა იყოს და ამ სიტყვის მე უკან არავითარ შემთხვევაში არ წავიღებ. როგორი დიდებული მწერალიც არ უნდა იყოს აკამურ ჩილაძე და რამდენ ძალიან ცნობილ თანამედროვე ევროპელ მწერალსაც არ უნდა ჯობდეს. კაცი შულმა მისი არსებობის შესახებ არიც. ვიცით მე თქვენ და კიდე რამდენიმემ რომელიც სპეციფიურად შეიძლება იყოს და დაინტერესებული ასე ვთქვათ რაღაცებით რა ლიტერატურით. არა და იქ სადაც ჩვენ ვიყავით ჩარშან ხო? მთელი თარო იყო ბოსნიელი მწერლების, რომელიმე შეგიძლიათ ბოსნიელი მწერალი თქვათ საერთოდ. მთელი თარო იყო ხორვატი მწერლების, ალბანელი მწერლების. ძალიან გაგიჭირდებათ თქვათ რომელიმე ბოსნიელი, თუნდაც სერბი, თუნდაც ხორვატი, თუნდაც ალბანელი, მაკედონიელი მწერლები. ჩვენ ქვეყანას რო დაუბრუნდეთ, ჩვენთან არის ერთი დიდი ამოჩენება. ესეც საბჭოთა პერიოდიდან მოდის. ქართულმა გამომცემლებმა და ქართულმა მკითხველმა პირველ რიგში, იმიტომ რომ ქართული მკითხველი არის მთავარი ამ ყველაფერში. იცის, როგორ გითხრათ? განათლება ნაკლებად უყვარს. პროსე დაიწეგან მეკითხებოდა ერთი ჩემი სტუდენტი, რომ ოდესღაც რომ მე თქვენ გითხეთო, თქვენ მეგობარი სხვა შორის, შარშან და ძალიან სწორი შენიშვნა მითხრა. მე თქვენ გითხეთო ოდესღაც, რომ ლიტერატურულ სიყვარულში რას გულისხმობთ? თქვენო მაშინ გაიცინეთო და სხვა რამეზე გადაიტანეთო ლაპარაკიო და მე გულისხმობდი ლიტერატურის ორგვარ სიყვარულს. ერთს როგორც შესასწავლი ობიექტისას
და მეორეს როგორც ეროტიულ სიყვარულს ლიტერატურის. მე მგონი რომ ორივე სიყვარული გვაკლია ცოტა არ იყოს რა. ეს ჩვეულებრივი ამბავია. ჩვენი ზომის ქვეყნისთვის ეს ჩვეულებრივი ამბავია. სამუდამოდ დამთავრდა რა თქმა უნდა და კიდე კაი დამთავრდა დრო როცა კონსტანტინე გამსახურდიას რომანები 50,000-იანი და 100,000-იანი ტირაჟით იბეჭდებოდა. თქვენ რო გადახედოთ მსოფლიო ბესტსელერებს ინგლისურ ენოვანს 100,000-იანი ტირაჟით გაყიდული წიგნები მსოფლიო ბესტსელერების ათეულში შედის. სულ წარმოუდგენელია 4 მილიონიანი ქვეყნისთვის თუ რა ვიცი რამდენი მილიონიც ვართ 100,000 წიგნი ერთი და იგივე დასახელებისა იყიდოს უნდა. კიდე კაი ეს დროს ამუდამოდ დამთავრდა. მაგრამ საქმე რაშია, იცით, ჩვენმა გამომცემლებმა იციან ამოჩემება. ამოიჩემებენ ვიღაცა წერალს და არ თარგმნიან. უბრალოდ არ თარგმნიან. არა აქ არავითარი მნიშვნელობა იმ წერალს რა, პრემია აქვს ან არა აქვს. რა მოუგია ან არ მოუგია რა დაუწერიან არ არაფერს მნიშვნელობა არა. რო ნახოთ ბორხესის ქართული თარგმანები. Ну ის ბორხესი არ არის, არ ვიცი, ну. იროდიონ ევდოშვილი შეიძლება. მაგრამ ბორხესი ნამდვილად არ არის. კასარესის წიგნი პირველად, ჯერ სხვა შორის არ გამოცემულა, არც ერთ გამომცემლობას არ ეყო ტვინი, რომ გამოიცა. კასარესის რომანი, ადოლფო ბიოი კასარესის რომანი. ერთ-ერთი უდიდესის ესპანურ ენოვან მწერალთაგან, ვინც კი მე-20 საუკუნეში არსებულა. რომანი დაიბეჭდა ჟურნალში ნოემბერ-დეკემბერში. დარწმუნებული ვარ შოთა იათაშვილის პირადი დიდი მცდელობით. შოთასთან დაიბეჭდა და იმიტომ. არც ერთი გამომცემელი გავიდა 6 თვე. კასარესის რომანს ხელს არ კიდებს. კაციშვილ მარიცის რატო? არავინ არიცის რატო? არა და ქართველი გამომცემლები მაგალითად ძალიან აქტიურად მუშაობენ ლატვიელ, ლიტველ, ესტონელ მწერლებზე. ეს თუ კი არ არის კარგია. მაგრამ აქ არის მეორე შეკითხვა, რომ ის ვიღაცა ლატვიელი მწერალი როა, ან ვიღაც ესტონელი მწერალი როა. ის რას შესცენს ქართულ მკითხველს ახალს? შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანია ესტონეთისთვის, მაგრამ ეგრე რამდენი მნიშვნელოვანი მწერალია გაც ქვეყანაზე. კლასიკა ხო მაინც უნდა იყოს. ჰენრი მილერი. რატომღაც ქართულმა გამომცემლებმა გადაწყვიტეს, რომ ერთი წიგნი შეიძლება ითარგმნოს ჰენრი მილერის და მეტი აღარაფერი აღარ არის საჭირო. არ გჭირდება. სასაჭილოზე რო არ იყოს, მე მგონი ფოკნერიც არ იქნებოდა ქართულად. ჩვენ რო დავიწყოთ იმ კლასიკოსების ჩამოთვლა მსოფლიო ლიტერატურაში, ვინც ქართულად არ არის. უბრალოდ შეიძლება მე დაგიდგეთ ყალზე რა. და არ არის არა იმიტომ რომ არავინ ეს წინასწარ არ იცის, არ გაიყიდება, გაიყიდება. ეს არავინ არ იცის წინასწარ ხდებით. თუმცა მსოფლიოში ესე არ არის წიგნს არავინ არ ბეჭდავს ისე რომ რაღაცა PR კამპანია არ ქონდეს, ინტერნეტ კამპანია არ ქონდეს, სატელევიზიო, საგაზეთო და ასე შემდეგ. ამას არავინ არ შვება ქვეყანას. მაგალითად, ძალიან სასაცილო ამბავს გეტყვით. საქართველოში არსებობს და შემიძლია ჩამოთვალოს ხათაშორის ერთი ხუთი გამომცემლობა, რომელსაც უკანასკნელი 10 წლის მანძილზე უფრო ცოტა მწერალი ყავს გამოცემული, ვიდრე შარშანმე ჟურნალში დაუბეჭდე. ძალიან საინტერესო სტატისტიკა. იმაზე აღარ არის ლაბარაკი, რომ ვთქვათ, 1 წელიწადში არ აქვს გამოცემული, 10 წელიწადში არ აქვს გამოცემული. მაგალითად, სიესტას. ეს გამოცემულობა არსებობს. და არსებობს ისე რა, მტკიცედ. არავინ არ იცის რატო არ გამოსცემენ, უბრალოდ იცის, მაგრამ ნუ ეს ხმამაღლა ამას არავინ არ ამბობს. რატო არ გამოსცემენ ქართველები ჰემინგუეის? შეიძლება იყოს უფრო გაყიდვადი მწერალი ვიდრე ჰემინგუეია. მაგრამ ამას გაგიმხელთ ხა.
Hemingway-ის რომანი ვის უხმობს ზარი, ყველა მიცით ეს რომანი, არა? ქართულად არსებობს, თუ არ ვცდები, 1966 თუ 67 წლიდან. ხომლში დაიბეჭდა. დღემდე არ გამოცემულა წიგნად. Hemingway-ის რომანი 50 წელიწადია ქართულად არსებობს, მაგრამ წიგნად არ გამოცემულა. დღეს ვე შემილია, ეხლა ვე შემიძლია ჩამოგითვალოთ ხუთი მწერალი, ვისი რომანებიც ქართულად არსებობს, მაგრამ წიგნად არასდროს არ გამოცემულა. Და ყველა ისინი იქნებიან კლასიკოსები, მაგალითად ჯონ ფაულზი. ჯონ ფაულზის თავარი რომანი ებანოზის კოშკი, ესე ქვია ამ წიგნს ქართულად, როგორც მახსოვს, დაახლოებით 80 რამდენი გამოდის, 20-30, 20 10-35 წელიწადია ქართულად არსებობს. მაგრამ წიგნად არ გამოცემულა. თან კარგი თარგმანები, ცუდი კი არა, კარგი. რატო შვებიან ამას, რატო აკეთებენ, არავინ არ იცის. ეხლა ძალიან მაგარი ამბავი მოხდა. აი, ამბობენ რომ ეს ამბოლ დროს სულ ტრიალებს ინტერნეტში, რომ პავიჩი თარგმნეს ქართულად და მე მგონი ყველაფერი თარგმნეს პავიჩის. ოღონდ არავის არ მოაფიქრდა, რომ შეიძლება ეს წიგნები და დიდი პროცენტით ეს წიგნები ჩაწვეს. უბრალოდ ჩაწვეს რა. იმიტომ რომ დედამიწის ზურგზე არც ერთი გამომცემლობა არ აკეთებს იმას, რაც გააკეთა დიდებულმა გამომცემლობამ, ძალიან მაგარი ქართული საქმის კეთებულმა გამომცემლობამ, ინტელექტმა. როგორ წარმოგიდგენიათ, კაცი, რომელიც მაღაზიაში შევა და სხვა წიგნებიც ხუარი და ერთი მწერლის ხუთ წიგნს იყიდის და მთელ თავის ფულს დახარჯავს აქა და გამოვა და დანარჩენი მწერლები ვითომც არ არსებულა. რატო? ფაქტია, რომ იმ ხუთიდან სამი წიგნი მაინც განწირულია იმისთვის, რომ არ გაიყიდოს. არ გაიყიდოს, რასაც გაყიდვას ეძახიან მთელ მსოფლიოში, აი იმას. შენ ჟურნალზეც თქვიო და მარემ მაგასაც ვიტყვი. ვიცით ალბათ ეხლა, ვინც ამინაცნობ ვიხართ, რომ ლიტერატურული პალიტრა აღარ გამოვა. ნუ ეხა იქ მე და კიდე სარედაქციო ჯგუფს რა ოცნება გვაქვს და ეგ სხვა ამბავია აბსოლუტურად და მე მგონი რომ არც რეალური, მაგრამ აღარ გამოვა რა. ძალიან მარტივი მიზეზის გამო არ გამოვა. Ну, кризиси და ასე შემდეგ ეს ერთია, მაგრამ საერთოდ ხო სანამ ამას ვიტყოდე, მე მინდა გითხრათ, რომ მე წინააღმდეგი ვარ სახელმწიფოს დახმარებისა. მე მჯერა რომ ჩვენ ვინც წიგნის ამბავში ვართ, არავითარი უფლება არ გვაქვს სახელმწიფოს თხოვოთ ფული. იმიტომ რომ არც ერთი პენსიონერი ქვეყანაზე არ არის ვალდებული თავისი პენსიიდან რაღაცა ფული რო ეკვითება, იმით დააკმაყოფილოს ჩემი და კიდე, აი დათოსი და კიდე ვიღაცების ლიტერატურული უნებები. ქვეყანაზე არავინ არ არის ამისთვის ვალდებული. მაგრამ არის მეორე მომენტი. როცა სახელმწიფო წელიწადში დაახლოებით, ну, ზუსტი ციფრი თუ გვინდა 135000. გამოყოფს კონკრეტულად ლიტერატურული პერიოდიკის განვითარებისთვის. თით რამდენი ვთხოვეთ კულტურის სამინისტროს, რომ ჟურნალი არ დახურულიყო? თვეში 580 ლარი. 600 ლარი არა, 580. პასუხი იყო ისეთი, როგორიც იყო. სწორია ის პასუხი, იმაში არაფერი არასწორი არ არის. დებით. არასწორი არის 135000. არასწორი არის 135000-ის განაწილება. მაგალითად, ბორხესის მოთხრობების თარგმნა, რადგან ბორხესე ჩამოვარდა წეგან სიტყვა, არ დასრულდება მხოლოდ იმიტომ, რომ სახელმწიფოს არ აქვს 580 ლარი, მაშინ როცა 135000 უკვე დარიგებულია. ჰენრი მილერის რომანის თარგმნა არ დასრულდება მხოლოდ იმიტომ, რომ არ არის 580 ლარი.
Edgar Poe-ს ერთადერთი რომანი, რომელიც ჩემთვის საიდუმლოა, რატო აქამდე არავინ არ გამოსცა ქვეყანაზე, აი არ ვიცი უბრალოდ რა. ხო შეიძლება Edgar Poe ხო პოპულარული მწერალია. ხო შეიძლება დაგუგლო და ნახო, რომ ერთი რომანი აქვს დაწერილი კაც რა, ერთი. ორ Edgar Poe არ გაიყიდება? რას არ გაიყიდება? Edgar Poe-ს რომანის თარგმნა არ დამთავრდება, იმიტომ რომ 580 ლარი არისო. მედაჩემს მაგაცებს რესტორანში ზოგჯერ დაგვიხარჯავს უფრო მეტი. ბანკეტზე დაგვიხარჯავს უფრო მეტი. მაგრამ ყოველ სუდი რა არის ცით? ესეთი არ გამოყოფილი თანხებიდან დგება პრობლემა. აი დღეს მაგალითად უკვე 580 ლარი კი აღარ არის საჭირო თვეში. წელიწადში 45000-ია საჭირო. იმიტომ რომ იმ კაცმა ვინც გამოსცემდა ჟურნალს, ჟურნალი დახურა. და თქვა რომ რაც გინდათ ის უქენით. კარგად მეყოლოთ. ეს ტრაგედია არ არის შეივსება და ლიტერატურული პალიტრა კი არა, არილი იყო რამდენი წელი დახურული და არილი კი არა საუნჯე დაიხურა. და საუნჯე კი არა ხომლი დაიხურა და მის რა ქვია მე. ეზრა პაუნდის რომანი ისინი გაზეთია დახურული და ჰემინგუეის გაზეთი დაიხურა და ო რას ლაპარაკობ კაცო. ჟურნალის დახურვაზე უფრო ჩეულებრივი ამბავი რა არის? აი ცნობილი იესემური ხუმრობა რო გამოვიყენოთ ის რა ქვია ლიტერატურული ჟურნალები რო არ ყოტრდებოდნენ ეს იქნებოდა სამყარო ჯოჯოხეთის გარეშე ძველი როგორც ამომენ ძველი ნიუ-იორკული ხუმრობა რო გაკოტრება რო არ არსებობდეს ეს იქნებოდა 64 ჯოჯოხეთის გარეშე ამაში არავითარი ეს ქვეყნის დასასრული არ არის ჩეულებრივი ამბავი ხვდებით. უბრალოდ ყველაზე სამწუხარო ის არის რომ ეს ამბავი პრეცედენტულია მე მგონი რა. ანუ ეს განმეორებადია, ხვებსაც დაემუქრებათ. და დაემუქრება მეორე დღესვე, როგორც კი სახელმწიფო დაფინანსებას შეწყვეტს. იცით ალბათ რომ არც ახალი საუნჯი არც არილი მე მგონი დეკემბრის მერე არ გამოდიოდა. ეხა მალობაღმერთს განახლდა და მალობაღმერთს განახლდა ისე როგორც ძალიან კარგად. იმიტომ რომ ისინი დარჩნენ რა. ერთი არის თარგმანები და მეორე არის კიდე ორიგინალი ჩვენებური ავტორები. ოდესმე ეხა თქვენ ალბათ ბევრი თქვენგანი არ წერს, მაგრამ ოდეს მე წარმოგიდგენიათ, აი რო დაწერ ამ ლექსს, მე რა უნდა უყო? ან მოთხრობას რო დაწერ, მე სად უნდა წაიღო? ინტერნეტში? თუ YouTube-ზე? და რაც უფრო ცუდი იქნება, უფრო მეტი ნახვა გექნებათ. მაგრამ თუ კარგი დაწერეთ, მაშინ რა ხდება? სამწუხარო ის არის, რომ აღარაფერი აღარ ხდება. მე მესმის რომ ლიტერატურული ჟურნალი ეს არის დინოზავრი. ძალიან კარგად მესმის. რომ პოსტსაბჭოთა სივრცის გარდა როგორც წესი მსგავსი ტიპის ჟურნალები არ არსებობენ. და არც ლიტერატურული პალიტრა, მე მგონი არც არილი და არც ბევრი სხვა არი არსებობს და ჩვენ რო იმას ვიცავდეთ, რა ქვია, საავტორო უფლებებს რო ვიცავდეთ. უნდა აი ხვალე დაიკეტებოდნენ, გუშინ დაიკეტებოდნენ. მაგრამ როგორ რამე იცით, ჩვენ სპეციფიური ზომის ქვეყანაში ვცხოვრობთ და არასპეციფიური ამბიციები გვაქვს. როგორ? ხო. ეს აფხაზეთის ჩატვლით თუ აფხაზეთის გარეშე? კარგია. კარგია რომ თქვენ ეგრე ანგარიშობთ. რო ეს მნიშვნელოვანი არაც უფრო დიდხანს ვიანგარიშებთ ასე უფრო მეტხანს ვიქნებით ერი ჩემი აზრით. აქ არის საკითხი, რამ უნდა შეცვალოს ეს ყველაფერი? როგორ უნდა გამოვიდეთ სიტუაციიდან? ოღონდ ეხა ვერ გამოვალთ, ეხა შევდივართ მხოლოდ კრიზისში. ჩემი აზრით უნდა გამოვიდეთ ინტერნეტ რესურსით. ქართულ
ხოდა დაავთავრებს, სანამ ამაზე ვიტყვი, აუცილებლად უნდა დაავთავრო. როგორ გამოსცემენ სხვაგან ჟურნალებს? სხვაგან ჟურნალებს გამოსცემენ აი ამერიკაში ვთქვათ, ინგლისში. გამოსცემენ კონკრეტული საზოგადო, რამდენიმე ვარიანტია. კონკრეტული საზოგადოებები. მაგალითად აი ჩვენ, ვიღაც არ ვიცი რამდენი კაცი ვართ, გადავწყვეთ რომ გვინდა აი რაღაც დავარქვათ რა, სულხან საბა ორბელიანის სახელობის საზოგადოებაში ყოფნა. შევქმნით ამ საზოგადოებას და ვართ რა. საწევრო არის? არ ვიცი ალბათ. შეიძლება თვეში 5 ლარი. ვიხდით ამ 5 ლარს რა თვეში. ხელფასთან პირ ბარათიდან გვეჭრება. ამის გამო რომელიღაც უნივერსიტეტთან არსებული ჟურნალი გამოდის. როგორც ეს უმაღლეს სასწავლებელთან არსებობს ხოლმე ესეთი ჟურნალი. ან ო საინტერესო ამბავი, ეხა თბილისში გაიხსნა მაღაზია შექსპირი და კომპანია. არ ყოფილვარ სამცხარო, ჯერ მივალა უცილებლად, მაინტერესებს რა ხდება იქ, მაგრამ ამ მაღაზიას აქვს, ნუ სულ პირველად როცა იყო პარიზში. ეხა სადაც არის იქ არა. მე ყასმეთა ქუჩაზე როცა იყო მაშინ. სილვია ბიჩი როცა იყო უფროსი. მაშინ 30-იან წლებში როცა ამ ადამიანებმა სილვია ბიჩმა გამოსცა ჯოისის ულისე. მე მოყოლილი მაქვს ეს ამბავი ბევრჯერ თქვენთვის. საინტერესო რა არის, რომ მე გაკოტრდა. ძალიან ძიმე ფინანსური ასე თქვა კრიზისი დაუდგა და უნდა და შეკრიბა ეს ფრანგი მწერლები და უთხრა რომ იცი რა, უნდა დაუხურო ციგნის მაღაზიაო რა, აღარ შემიძლია დავიღალე. გამოვიფიტე, ქალი ვარ მეც. ასგები როცა და გადარეული ქალი ვარ, იმიტომ რომ დედამფული მომცა და პარიზში ინგლისური წიგნების მაღაზია გავხსენი, მაგრამ ნუ ჯიტ რა მოხდა? იყო ესეთი არაჩვეულებრივი კაცი, არ ვიცი რამდენად, მაგრამ არაჩვეულებრივი მწერალი ნამდვილად. ანდრე ჟიდი. ანდრე ჟიდმა დაურეკა თავის ყველა მეგობარს, და იმოსვერთ კარგ რამის მომბ. დაურეკა თავის ყველა მეგობარს 200 კაცს, ნუ 199-ს, იმიტომ რომ 200 იყო თავის ჩათვლით. და დაარსა ესეთი საზოგადოება. ციგნის, ისა, შექსპირის და კომპანიის მეგობართა მეგობრები. საწევრო იყო წელიწადში 200 ფრანკი. და ციგნის მაღაზია არ დაიხურა. 200 კაცი რატო იყო იცით საზოგადოებაში? იმიტომ რომ 200 კაცი ეტეოდა მაღაზიაში მხოლოდ ფეხზე დამდგარი. და გარდა ამ ყოველწლიური შენატანისა, აი ეს წერლები ამ 200 კაციდან ვინც იყვნენ, წელიწადის ყოველ საღამოს მიდიოდნენ და საკუთარი შემოქმედებით საღამოს მართავდნენ იქ. ყოველ საღამოს. რამდენიმე წლის განმავლობაში. ჯიტ სამყაროში ალბათ არაფერი არ იკარგება და მათ შორის ალბათ არ იკარგება არც ლიტერატურული ვაჟკაცობები, ლიტერატურული პატიოსნებები. ანდრე ჟიდს რომ იმ, რა ვიცი, მე მგონი 31 წელს თუ 29 წელს აღარ მახსოვს როდის იყო კრიზისი. ეს არ გაეკეთებინა. ჯეკ კერუაკი 30 წლის მერე ალბათ ვერ შეჭამდა სიროპიან ბლინებს. და ღამის გასათევი ძნელად ექნებოდა პარიზში. და დღემდე პარიზში, ოღონდ სხვა ქუჩაზე და სხვა ადგილას, არსებობს იგივე სახელის მაღაზია, რომელიც შექმნა ძალიან ლიტერატურული სახელის და გვარის მქონე კაცმა, ჯორჯ უიტმენმა. და თქვა ეგეთი რამე რა, ანუ ამ წიგნის მაღაზიაშიო ყველა შეგიძლიათ მოხვიდეთ. და პრობლემა არ არის გაჭმულთო რა. წერლებს ერთი პირობით. იმ დღეს როცა გაჭმევთო, ან თებშებს დარიცხავთ, ან საკუთარ ლექციებს და მოთხრობებს წაიკითხავთ. თქვენ არ გაგიკვირდებათ არჩევა, ახლა ასაკეთებდნენ ესენი. მაგრამ ჯორჯ უიტმენი რო არ ყოფილიყო, ალბათ ბეროუზი მაინც დაწერდა. და კერუაკიც დაწერდა. და გინგსბერგიც დაწერდა. რა თქმა უნდა დაწერდნენ. დავით. მაგრამ ლიტერატურას გარდა წიგნებისა ქმნის ლიტერატურული ისტორიებიც.
ღირსეული ლიტერატურული ისტორიები. გასაგებია, რომ წერლები ცუდი ხალხია და ნერვები არ აქვს წესრიგში, ეს ვიცი. კი ბატონო, ვართ ესეთები. მე მყავდა მეგობარი ოდესღაც, რომელიც ცდილობდა, რომ წერალი ყოფილიყო და იმაზე მკითხეს, რომ როგორი ბიჭიაო ერთხელ და როგორი მწერალიაო მკითხეს. და მე ვთქარი, ამას რომ ნიჭი კონდეს, დიდებული მწერალი იქნებოდა მეთქი. ისეთი ცუდი ადამიანია თქო. ეს გასაგებია, რომ ხუმრობა იყო, მაგრამ როგორც მწერლებს, ისე მხატვრებს ძნელად რომ ჩეულებრივი საზომით მიუდგეთ, იმათ თავისი სულიერი გაჭირვებები აქვთ ხოლმე. ძალიან დადებითი ადამიანები, როგორც წესი, ძალიან ცუდი მწერლები არიან. ჰემინგუეიზე მე რო თქვა, რომ დადებითი ადამიანია, წარმოიდგენიათ რა მოხდება. მაგრამ მიუხედავად ამისა, როგორც რომანტიზმის ლექციაზე ვამბობთ ხოლმე ჩვენ, რა. ამ ადამიანების ცხოვრებაში დგება ხოლმე მომენტი, როცა ისინი საკუთარი ნაწარმოებების პერსონაჟებს ემსგავსებიან. საკუთარი საქციელით. როცა ფაშისტებმა, გერმანელებმა პარიზი აიღეს, და ანუ 6 თვის მერე შექსპირი და კომპანია დაიკეტა სამუდამოდ მერე. მისტრალი გაიხსნა და მისტრალს დაერქვა შექსპირი და კომპანია. თუმცა ეს პირველი სილვია ბიჩის წიგნის მაღაზია დაიკეტა. იყო დააკეტილი რა, ეს დაიჭირეს და მთელი ამბავდა. როცა საფრანგეთის განმანთავისუფლებელი არმია მოკავშირეთა ჯარები როცა შევიდნენ პარიზში, როგორც ამბობენ, ჰემინგუეიმ სპეციალურად დაურეკა გენერალს და უთხრა, რომ არც ერთმა არ გაბედოთ. როცა ბუშიღის ქუჩაზე გაივლით, უჩემოდ გავლა. და ცნობილია, რომ დაუჯერეს. და პატივის წეს ჰემინგუეის და პირველი, ვინც დაკეტილ წიგნის მაღაზიაში შევიდა, შექსპირის და კომპანიაში, იყო ჰემინგუეი. როცა ჰემინგუეის არ ჰქონდა წიგნის საყიდელი ფული, სილვია ბიჩი სახლში უფასოდ ატანდა წიგნებს და დილით მოტანისას საუზმეს აჭმევდა ხოლმე. დღეს სილვია ბიჩის მაღაზია სოფლიოში ყველაზე ცნობილი მაღაზია. და როცა პარიზში ადამიანები ჩადიან ხვარი ეს გიდები, პატარ-პატარა წიგნები გამოცემები, სადაც როგორ დავათვალიეროთ პარიზი, რა უნდა ვნახოთ პარიზში და კიდე რაღაცები წერია ხოლმე. ცალკე გიდი არსებობს. როგორ უნდა დაათვალიეროთ პარიზი სილვია ბიჩის მაღაზიის მიხედვით. იმ წერლების სახლებისა და რვინც გამოდიოდნენ, ის წერლები რომელ კაფეებში საუზმობდნენ და სადილობდნენ, სადა რომლებიც აქ გამოდიოდნენ. და ესე გაუთავებლად. სამწუხაროდ, ჩვენ ქართველებს, მკითხველებს, წერლებს, გამომცემლებს ულერთია. რატომღაც ლიტერატურა მხოლოდ სტამბაში წასული ვორდის ფაილი გქონია. და ეს ეხება არა მხოლოდ ლიტერატურას. არამედ ეხება ბევრ სხვა რამეს. როგორც ხშირად ამბობენ ხოლმე საფრთხის თამადობით და ძველი თბილისის თამადობით. და არა მხოლოდ ამათი თამადობით. სინამდვილეში ეს ძალიან უკუთხომი ჩემ სტუდენტებს როცა ვამბობ ამას. ფრანგებიც, ამერიკელებიც, გერმანელებიც, ესპანელებიც და ინგლისელებიც უფრო დიდი პატრიოტები არიან თავისი ქვეყნის ვიდრე ჩვენ, ნებისმიერი ჩვენ. იცით? ой, ხა მე რაღაც გეგმები მაქვს და ალბათ თუ რა ქვია იმ ხალხს კომპიუტერში რომ რაღაცებს აკეთებს პროგრამისტები. თუ პროგრამისტებმა დაგვაყენეს საშველი რაღაცები იქნება და როგორი რამე იცით? ჩვენ ხო გვაქვს ეს უამრავი ინსტიტუტი ხო გვაქვს, კვლევითი, ლიტერატურის ინსტიტუტი ხო გვაქვს, ჯავახიშვილის უნივერსიტეტი გვაქვს, კიდე ილია უნი გვაქვს, ბევრი რამე გვაქვს რა. მაგრამ ქართულად ლიტერატურის ენციკლოპედია არ გვაქვს. იცით რამდენი ადამიანია და რამდენი დროა საჭირო იმისათვის, რომ ქართულად ოქსფორდის ლიტერატურული ენციკლოპედია იყოს. თარგმანი არა, გადმოქართულებული ვარიანტი რა. ინგლისური ლიტერატურის ენციკლოპედიაც.
ამერიკული ლიტერატურის ენციკლოპედიაც და სამხრეთ ამერიკის ლიტერატურის ენციკლოპედიაც. 20 კაცმა ერთი წლის განმავლობაში კვირაში ერთი საღამო დათმოს თავისი. ერთ წელიწადში ყველაფერი იქნება ქართულად. შემიძლია დაგენიცლავთ. წარმოგიდგენიათ? საქართველოში, სადაც მე არ ვიცი, რამდენი უმაღლესი სასწავლებელია, რამდენი სკოლა, რამდენი ქართულის მასწავლებელია, რამდენი მეცნიერია, რამდენი მკითხველია, რამდენი გამომცემელია, ამს არ აქვს არავითარი მნიშვნელობა. აი ყველა ამ ზარმაზარი რაოდენობიდან, აი ჩვენგან 20 კაცი რო შევიკრიბოთ ერთი წლის შემდეგ ქართულად იქნება თელი მსოფლიოს წამყვანი ლიტერატურული პროცესების ენციკლოპედიები. არა, ბი. ამას წინათ ამაზონზე რაღაცებს ვიქეკებოდი და ნახე ფრანგული ენციკლოპედია იმისი, რა ქვია, ხელოვნების. და ეწერა, რომ ესო განახლებული ვარიანტიაო. წინაშიო 160,000 სტატია იყო, ახლა 13,000 დაომატეთ. უმეთქი ჯიგრები ხართ. წარმოვიდგენიათ? ვიღაცა ვინც ნახა რომ რაღაც რომელიღაც გამოცემაში 12 ტომია 14 ტომია $3,000 იღებს, ვერ ვიყიდე. ა 160,000 სტატია იყო, არ იყო. აი ხო შეიძლება რომ გაჩერდე რა? სტოპ. არ იყო. გადაწყვიტა რომ კიდე 13,000 მიემატებინა. იმიტომ კი არა რომ იმ 13,000-დან თქვენ რომელიმე ან დანარჩენი ფრანგეთი ან დანარჩენი ევროპა 13,000-ს 1000 მაინც წაიკითხავს, არა. იმიტომ რომ ხელოვნება, იმიტომ რომ ლიტერატურა ძალიან დიდი ხანია თვითმიზნურია. ის უნდა განვითარდეს, უნდა განვითარდეს იმის და მიუხედავად. იმ კონკრეტულ ეპოქაში და კონკრეტულ საზოგადოებაში ვინმე ეს აინტერესებს ეს თუ არ აინტერესებს? ან რამდენს აინტერესებს? კიდე გეუბნებით, ვიღაცას 160,000 სტატია არ იყო. რა უნდა და მაგარი საინტერესოა. ქართულად არც ერთი არ არის 173,000-დან უკვე. ფაქტობრივად 2002 წელს გამოვიდა და არ გამოურიცხავ რომ 2017-ში გამოვიდეს კიდე და ვიღაცამ თქვა რომ აი 10,000 დაომატეთ კიდე და ხო იცი ახალია. ვიღაცას ეს ძალიან საინტერესო ამბავია, ასევე ჩვენ გვეხება. ოპა. ვიღაცას ოქსფორდ პრესში აზრად მოუვიდა 2010 წელს რომ გამოეცა ქართველი ემიგრანტი მწერლის სანდრო ნებლოს რომანი რეპრინტით. წმინდა მიწავენ გონი ესე ქვია იმ რომანს ქართულად. საქართველოში აჰა ხუთი კაცი ნახოთ, ვისაც ყდაზე აქვს ნანახი. მარჩი თარგმნით ხოთა შორის ჩვენ და გამოვიცით. მაგალითად სანდრო ნებლო იყო ნუ ქართველი ემიგრანტი ალექსანდრე პაპუაშვილი ესეთ კაცი ფსევდონიმიდან. მისი არსებობის შესახებ ისეთმა დიდმა მეცნიერმაც კი და მკვლევარმა ემიგრანტული ქართული ლიტერატურისა, როგორც იყო გურამ შარაძე, მხოლოდ ის იცოდა რომ ბუენოს აირესში გამომავალ ქართულ ჟურნალში თუ გაზეთში დაბეჭდილიყო ნეკროლოგი მის შესახებ. და იმ ნეკროლოგში ეწერა რომ ესეთ წიგნი თურმე დაუწერიაო. მეტი რა დაწერა იმ კაცმა, დაამთქნა რა, ჭამა, რა ქნა არავინ არ იცის. სრულიად შემთხვევით ამას წინათ eBay-ზე გადავაწყდი ამ ავტორის კიდე ერთ რომანს 1958 წელს გამოცემულს. მისი არსებობის შესახებ აი აგერიცით ახლა თქვენ. იგამდე მე ვიცოდი. დღეს რო ეძებოთ ვერ ნახავთ. პენსილვანიის უნივერსიტეტში, თუ არ ვთქვი პენსილვანია, შეიძლება ილინოისი. უნივერსიტეტში უნივერსიტეტს მითითებული აქვს რომ ქართველი ემიგრანტი მწერლის ალექსანდრე პაპაშვილის ეს სხვა მწერალია.
25 5 ინახება მის არქივში. 25 5 ხელნაწერი. არავინ არ იცის შიგნით რა წერია. არავინ. ეს ის არის რა ქვია წერილებია რომლებიც კითხველებმა გაუგზავნეს ვაიმე როგორ გიყვარს თქვენი ციგნი. რა არის ახალი რომანი არ არავინ არ იცის. 25 5 აწყვია ესე. ჩვენთან მუზეუმში თბილისში დევს 16 მოთხრობა და 3 რომანი და დევს უკვე მე არ ვიცი მე რამდენი წელიწადია გენიალური ქართველი მწერლის ლადო კოტეტიშვილის აი რაზომის მწერალია იცით აი რო ვერ გადაწყვეტ რომ მიხეილ ჯავახიშვილი ჯობია თუ ლადო კოტეტიშვილი ჯობია ან ლადო კოტეტიშვილმა უკეთესი ქართული იცის თუ კონსტანტინე გამსახურდიამ უკეთესი ქართული იცის აი ამ რანგის ავტორია მინდა გითხრათ ძალიან მაგარი რამე მხოლოდ შვილმა იმუშავა ამ ტექსტებზე მხოლოდ შვილმა მთელ საქართველოში კი არ მალავს ის კალი ამას სახში კი არ ჩაუკეტია მიიტანა რა მხოლოდ შვილმა ძალიან ასაკშია უკვე 13 ტექსტის გაკეთება მოასწრო. დანარჩენი 6 ისევ ხელნაწერის სახით არსებობს, კაცი შულს არ აინტერესებს. ჩემთან ესე მოვიდნენ ჟურნალში თავის დროზე 1-3 წლის წინ. ესო, თავისი მეუღლის ნაწერები მომიტანა ასევე არაჩვეულებრივი ავტორის ხათ შორის. როგორ ქვია ამას, იმას წერს ხოლმე. დაწერილი აქვს ავტობიოგრაფიული ტექსტი ძალიან საინტერესო. რაც მეორე მსოფლიო ომის დროინდელ საქართველოს ერ ახდებოდა მთაში როგორ ცხოვრობდნენ აჯანყებები და ასე შემდეგ ძალიან საინტერესო ტექსტი მართლა და მე თავისი მეუღლის ტექსტთან ერთად მომიტანა რომ აი ამას ხო დავეშტავთო მაგრამ ეგება მამაჩემის ნაწერიც ნახოთ ყველა ქართული გამომცემლობა შემოვიარეო მაგრამ ყველგან უარი მითხრესო დღემდე ის ციგნი ქართულად არ გამოცემულა ჩვენ ლადო კოტეტიშვილის ციგნი ქართულად არ აქვს უბრალოდ არ აქვს რა არც ერთი გამომცემლობა. არც ერთი. ეხა არ მიტანილი ერთგან გამოსცემენ, არ გამოსცემენ კაცი შუმ არ იცის. ველოდებით. ორი თვეა უკვე ველოდებით. რო აბა თუ დააყენებენ საშოს. თუ არ დააყენებენ, მე ეგებო ზვიათთან წავიღო, იმიტომ რომ ინტელექტს აინტერესებს ხოლმე ეგეთი რაღაცები, არ დამნიც აინტერესებს ხოლმე. ებინაზე ლაპარაკი. სინამდვილეში, როგორი რამე, ცით. სინამდვილეში საზოგადოებას, რასაც მიაწვდი, იმას იღებს რა. როცა წყურია საზოგადოებას, ცნობილი გამოთქმა ეხა ქართულად უნდა გადმოვაკეთო. როცა წყურია, შეიძლება ქვიშის სმა დაიწყოს. და ეგონოს, რომ ეს წყალსვამს რა. ქართული საზოგადოება, ქართველი მკითხველი, ჩემი ღრმარწმენით. დღეს არის ამ რეჟიმში. რომ ის ქვიშას ვამს და გონია რომ წყალია. რა თქმა უნდა, კარგი ამბებიც ხდება და ბევრი კარგი ამბავი ხდება. მაგრამ მე და თქვენ ამას წინათ ორი კვირის წინ შევხვდი დიოგენეს კაცერც ჩემ მეგობარია. და უთხარი რომ აუ მეთქი რა მაგარი მწერალი აღმოგიჩენიათ. რა მაგარი ავტორი. დათუმ ნახა პაიჭაძემ და იმანაც აურა მაგარი. აბო იაშაღაშვილი. ფსევდონიმია გასაკები. მე მან მითხრა რომ 5 რომანი მიდევს ამ კაცისო რა. და ვეღარ დაუბეშტავო. არ იყიდებაო. ორი დაბეშტა რა. 5 აქ. თემსოფლიოში. ნებისმიერ ქვეყანაში გამომცემლობები დახოცავდნენ ერთმანეთს ამ ავტორის წიგნების გამოსაცემად ჩვენთან არა 5 რომანი აქვს მაგრამ არ გამოდის რამდენი რომანი უნდა დაწეროს იმ კაცმა რომ გამოვიდეს ან როგორ უნდა დაწეროს რომ გამოვიდეს გასაგებია რომ საქართველოს ლიტერატურის ფულს ვერ იშოვენ. წერალი, თარგმნელი ეს გასაგებია, ცხადი. ყველა მოიცით.
საინტერესო ის არის, რომ ვერც გერმანიაში ვერ იშოვით ამით ფულს. ვერც საფრანგეთში ვერ იშოვით ალბათ. შეიძლება უფრო მეც ვიდრე საქართველოში, მაგრამ ფულს ვერ იშოვით. რომ კარგი ციგნები, როგორც წესი, ბესტსელერი არ ხდება ხოლმე. შეულებრივი ესეა, კი, გასაგებია, მიშელ ტურნიე რო ბესტსელერი გახდეს, ნუ ეს ნიშნავს, რომ ფრანგულ საზოგადოებას რაღაცა დაემართა. იქ უნდა იყოს ანა გავალდა. ჩვენი მწერალია. აქვე ამას ბელგიელი რო არის ფრანგულად რო წერს. იარა ჩვენში რო ფრანგად იცნობენ და ისე სინამდვილეში ბელგიელი როა. ლურჯ წერა მინდა წერა კაცო. ამელი ნოტომი კი ბატონო თუ იქნებით ამელი ნოტომი დიდ ფულს იშოვით. მარა ალენ რობგრიე თუ იქნებით რა გითხრათ? მთელი განსხვავება ჩვენ საზოგადოებასა, ჩვენ მკითხველ საზოგადოებასა და იმათ მკითხველ საზოგადოებას შორის არის პასუხისმგებლობა იმისა, რომ მკითხველი ხარ. პასუხისმგებლობა იმისა, რომ გამომცემელი ხარ. და პასუხისმგებლობა იმისა, რომ წერალი ხარ, ავტორი ხარ. ყველამ იცის იქ, ყველამ რა დიდმა პროცენტმა იცის. ვისი საქმეც ეს არის, იმან იცის. რომ აი, ზოგიერთი ჩემი მეგობარი შეება ამას და მე დაანმეშლება ხოლმე ნერვები. რო წიგნებს ყიდულობენ წიგნის ფესტივალზე. მარტო. იცით რატო? იმიტომ რომ სამი ვარდი ნაკლები ღირს რა. მაგრამ იმას კი აღარ ფიქრობენ, რომ მარტო წიგნის ფესტივალზე რო ყიდულობ ამ წიგნს, ის მთელი წელია სულიწმინდა არჩენს გამომცემლობას. სულიწმინდა არჩენს თარგმნელს, ავტორს. შენ ხო გინდა ეს წიგნი? პატივი ეცი რა საკუთარ სურვილს. და გავაიხადე 3.11. არ რომელიმე გაკოტრდება ეხა 3.11 რომ იცეს? არა ხო? და მოდიან მერე წიგნის ფესტივალიდან პარკები, ჩანთები, აწყობენ საბარგულში. ცუდი კი არ არის, ძალიან მაგარია. მაგრამ ამან რა გააკეთა, იცით? წელს წიგნის ფესტივალამდე უკანასკნელი დაახლოებით 3 თვის განმავლობაში დიოგენემ წიგნი არ გამოსცა. და 8 წიგნი გამოსცა ეხლა წიგნის ფესტივალისთვის. აი ეგ არის რა. ანუ რა გამოდის, რომ ნებისმიერ ლიტერატურის მოყოლოს ეხა რო წავიდეს წიგნის ფესტივალზე, 1-200 ლარი ისე დაეხარჯება, როგორც არაფერი. და არც ეყოფა კიდე. დარწმუნებული ხართ, რომ ლიტერატურის მოყოლები ესე მთელი წელი აგროვებენ ფულს, რომ იქ მე ივნისში წავიდნენ და ერთად გადაიხადონ ფული? არა ხო? ესე ხო არ ხდება რა. ეს ხო არ არის სწორი დამოკიდებულება. ესე არ კეთდება ბიზნესი, ესე არ კეთდება ლიტერატურა. ესე კვდება პროცესი. ხო, რამდენიც თვე დაჭირდება ხემ 8 წიგნის გაყიდვა, სანამ არ გაიყიდება, აი დეკემბერში იქნება მე კიდე წიგნის ფესტივალი, მე დეკემბრისთვის გამოსცემენ. დეკემბერში იმიტომ გამოსცემენ, რომ მე საბაზე უნდა წარადგინო და აბა დეკემბერში და იანვარში თუ არ გამოსცეს, როდის გა უნდა გამოსცენ და იქნება თავპირის მტრევა. დეკემბერში და აი 16 თებერვლამდე უნდა მოვასწროთ. ვაიში. მაგარია. სინამდვილეში ყველა ის წიგნი, უბრალოდ ნახევარზე მეტი იმ წიგნებისა, რომელიც ლიტერატურულ ფესტივალზე იქნება, განწირულია რო ჩაწვეს. უბრალოდ განწირულია. ეკონომიკის ცოდნა არ არის ამისთვის საჭირო, რომ ამას მიხვდე. არავინ ამას არ შვება მთელ მსოფლიოში, საქართველოს გარდა. როგორც ეგარ მომბოდით, აქედან გამოსავალი არის ინტერნეტ სივრცე. აუცილებლად. რაც შეიძლება მეტი ბლოგი, რაც შეიძლება მეტი რეცენზია, რაც შეიძლება მეტი საიტი, სადაც უფასოდ იქნება ლიტერატურა. სრულიად უფასოდ. ზუსტად ისე, როგორც ამას რუსები შვებიან. ზუსტად ისე. ყოველგვარი საავტორო უფლების დარღვევით. გარდა ყველა საავტორო უფლების დარღვევით. Ну, თარგმნელობიც არ ვამბობ ამ შემთხვევაში. დამერწმუნეთ, არც ერთი კანადელი მწერალი არ გიჩივლებთ. არც ერთ ქართულ საიტს რო ჰონორარი გადაუხადო იქ საავტორო. მოთხრობისთვის რას ლაპარაკობთ? არასოდეს არ მოგაკითხავენ.
შეხედეთ ლიბრუს, შეხედეთ ალდებარანს, შეხედეთ ტორენტებს, ჩეულებრივ საიტებს. Და ნახეთ, რომელიმე წიგნის პოვნა თუა შეუძლებელი. Რატო? იმიტომ რომ უფლებები დაიცვეს? Არა. გასაგებია, რომ ამ პროცესმა ხელი არ უნდა შეუშალოს გამომცემლობით საქმიანობას, რასაკვირველი არ უნდა შეუშალოს. ამიტომ შეთანხმებულად უნდა იყოს ეს ყველაფერი. ისე როგორ ჟურნალები არ უნდა ჩაუხტრნენ გამომცემლობებს, რასაკვირველია. მაგრამ როგორღაც ისე მოხდა, რომ შარშან სანამ სრულიად შემთხვევით საღამოს არ მომაფიქრდა, რომ ბუკოვსკის რომანი კარგი იქნებოდა ქართულად. იქამდე ბუკოვსკის რომანი ქართულად არ იყო. როგორ ითვენდნენ ქართველები, არ ვიცი. სამაგეროდ იყო ვიღაცა, ნუ რა ვიცი მე. სანამ ქართულ გამომცემლობებში თავარ იქნება არა წიგნის დაბეჭდვა და არ მისი ხარისხი. ხერო ვირჯინია ვულფის თარგმანები ნახოთ, ნუ არ ვიცი ხა. სუბელიანი წერდა მე იმ დღეს და ძალიან სწორად წერდა. რო ვირჯინია ვულფის თარგმანები ნახოთ. Ну, არ ვიცი, ჟუჟუნა ვირჯინია არ არის ისა. იმიტომ კი არა, თქვენ გონიათ ეს არ იცის იმან ვინც უშვებს. ძალიან ჭკვიანი ხალხი უშვებს ამ ძიგნებს სხვათა შორის. თქვენ გონიათ არ იცის, როგორ არ იცის, უბრალოდ ფეხებზე კიდია. იმიტომ რომ წყალი რომ დაგალევინოთ, კარგი მწერალი, კარგი თარგმანით რომ მოგიტანოთ თქვენამდე, მკითხველამდე. ამას დამატებითი ხარჯი უნდა. რატო იყიდება 49 წიგნი? აი რატო იყიდება? ეს ხო საიდუმლოა, დიდი საიდუმლოა. იმიტომ რომ ქართველი მკითხველი, სანამ ქართველი მკითხველი საკუთარ თავს პატივს არცემს თქვენ, თითოეული თქვენგანი. იქამდე არავინ არ მოვა და არ გეტყვით რომ იცი რა, მე თქვენ პატივს გცემთ. სანამ თქვენ ცუდად ნათარგმ წინგს არ იყიდით, მიუხედავად იმისა, რომ ავტორი გაინტერესებთ. ეგრეთ რომ ფუ ეს რა უქნიათ. ეგრე კერუაკი არ ვიყიდე შარშან. კი ამ გადავედი ჭკუიდან რა. ნუ ნახე კერუაკის წიგნი, გზაზე არა სხვა წიგნი იყო, კიდე არ მახსოვს რა. არ ვარგოდა რა. ტარი იყო კერუაკი. რა თქმა უნდა ტარი კერუაკი. წავიკითხავ ინგლისურად. რუსულად რა. ენის პრობლემა გაქვთ? ხო არა გაქვთ ენის პრობლემა რა. ენის პრობლემა შეიძლება ქონდეს პორტუგალიურთან და ჩეხურთან. სამხრე ხო არა გაქვთ რა. ვის რაში უნდა? ო ჰენრი, ქართულად ო ჰენრი. მე ეს არ წამიკითხავს ბოლო წიგნი რაც გამოუშვა. იქამდე რაც არის, ნუ რბილად რო თქვა ჩემზარავია. რატო? იმიტომ რომ თქვენ მაინც იყიდით. იმიტომ რომ ვიღაცებმა გადაწყვიტეს, რომ თქვენ, ჩვენ მკითხველები ვართ ცხრები. ვირჯინია ვულფი, მივედი ვიყიდე. სიმონა დე ბოუვარი, მივედი ვიყიდე. და სატრის ცოლი იყო, თუ ნუგზარის ვერ გაარკვევ ისეთი ტექსტია ქართულად. დიურას. აი, საშინელებაა, ხო? შემზარავობაა. ზოგიერთი ჩახედეთ ქართულს დიურასისას და მე ჩახედეთ რუსულ თარგმანს, სხვადასხვანაირად იწება. დადი ეხლა დაარკვია რომელია მართალი. ტონი მორისონი რომანი ითარგმნა ამას წინათ რა. ერთხო ტონი მორისონის თარგმნა ხო ისეთ თავხედობა. ტონი მორისონის რომანი ის რომელიც ითარგმნა არის ზანგ გოგონაზე. ყდაზე დაახატეს თეთრკანიანი გოგო. Ну, кай ра. Рагацас ხო აქვს საზღვარი. Мара ра. Арда დიდებული რომანია, ის რომანი ითვლება უკანასკნელ 30 წლეულში უმთავრეს ექსპერიმენტად, ენობრივ ექსპერიმენტად ამერიკული ლიტერატურის. ანდრე ჟიდი, ვაიმე, ყალბიფულის მჭრელები. წიგნი არ არის ისა. ოღონდ ეს წიგნა და არ გამოგადგება და სხვა რამისთვის თუ ზესუმზირის ჩასაღრმავად კი ბატონო. მაგრამ ისინი იყიდება, ხვდებით? ყველა ეს წიგნი იყიდება. და იყიდება ისე, რომ ეს გამომცემლობები არსებობენ.
და იარსებებენ იქამდე ამ ფორმით სანამ თქვენ ან ვიღაცა მათი მხრიდან არ გადაწყვეტს რომ საკმარისია რა საკმარისია ადამიანები ჩვენ ქვია იმიტომ რომ ერთმანეთს პატივენავთ ჩვენს ლიტერატურულ ნებებს თუ ჩვენ არ ვეცით პატივი ახლა მაინც დავინც მაქსის სტუდენტი ხო არ მოვა პატივისაცემად რა ან ინჟინერიის ან ფიზიკის იმათ თავისი საქმე აქვთ ეს გეუბნებით მე არ ვიცი გამოსავალეს ფორმულა მაგრამ ფაქტია ეს ყველა მიცის რომ გამომცემლობები საქართველოში კოტრდებიან წიგნის მაღაზიები იხურებიან ეს ყველა მიცის და ყველა აპარაკობს ჩუმად ამაზე ზუსტად კიდევ ვიმეორებ გვემართება იგივე რაც დაემართა საბჭოთა კავშირს როცა ერთი გამომცემლობის ჯინაზე სხვა გამომცემლობებმა გაზარდეს ტემპი და ოპა ვარტიკ სადაც ვართ ერთადერთი უფასო გამოსავალი აი როგორი გამოსავალი ცით 580 ლარი რო არ ჭირდება ისეთი გამოსავალი არის ინტერნეტ სივრცე რაც შეიძლება მეტი უფასო ლიტერატურული საიტი რაც შეიძლება მეტი რაც შეიძლება მეტი ბლოგი რაც შეიძლება მეტი გამოხმაურება ძალიან კარგად დაიწყეს ახლა ეს რაღაც თინეიჯერული ლიტერატურა რო გამოდის ხოლმე მე მესმის რომ თქვენ არ გაინტერესებთ მაგრამ როგორც გავიგია რაღაცა თავისი კლუბები აქვთ იმ კლუბებში არჩევენ რა წიგნი უნდა გამოვიდეს ვიღაცებს ეკითხებიან არის ერთი ამბავი ეს სწორია კი კარგია ეს საერთაშორისო მიდგომა ხშირად ხდება ხოლმე ესე რატო არ იყიდება ბეჭდების მბრძანებელი ქართულად ჰობიტი რა რამე გამორჩეული ხალხი ვართ არ გვაინტერესებს აბა ეხა რო გითხრას ვინ რო ხელი აწეთ ვინ უყურებთო ვის გაქვთ ნანახიო ნუ დარწმუნებული ვარ უმრავლესობა აწევთ ხელს რა არ გაინტერესებთ რო რამე რა თქმა უნდა გაინტერესებთ რატო არ იყიდება იმიტომ რომ ვიღაცამ გადაწყვიტა რომ ოპა შეიძლება მოგატყუოთ და არ გამოვიდა რა ამ ჯერზე არ გამოვიდა მაგრამ სხვა ჯერზე გამოდის აქვე იმას სამეფოთა თამაშები თუ სამეფო კარის თამაშები. ხო, როგორც არის ამ შეულობა აქ. ხო. სად არის რატო არ არის ბესტსელერი საქართველოში ეს წიგნია? სერიალს არ უყურებთ? როგორ არ უყურებთ? ყველა უყურებთ. მე ვინმე მკითხა ხო უნდა დასვას რატო არ არის ბესტსელერი? იმიტომ რომ ძალიან კონკრეტული პასუხი აქვს რატო? რატო არის რომ ჩვენ ეს სუმიკვის ხოლმე რატო გჭირდება რაღაცა ძალიან ელემენტარული რაღაცების ახსნა მაგალითად ქართულად ფაქტობრივად არ არსებობს საკუთრივ იაპონურიდან ნათარგმნი ტექსტი იცით ეს ორი წიგნი ვიცი მე მგონი თუ ერთი წიგნი ვიცი საკუთრივ იაპონურიდან როა თარგმნი დანარჩენი ყველა რუსულიდანაა საქართველოში არ არსებობს პორტუგალიურიდან ნათარგმნი ტექსტი ბრაზილიელების მარტო ფეხბურთი ვიცით. ამადუ კიდე რომელსაც გასკდნენ საბჭოთა კავშირის დროს იმდენჯერ იმდენი თარგმნის. არაფერი არ ვიცით. ჩეხები, პოლონელები, დანიელები, შვეიცარიელები ფიქრობენ, არ ფიქრობენ, წერენ, დაავიწყდათ წერა. არავინ არ იცის. Astrid Lindgren, ხო არ გონიათ რომ ისი ძირითად ტექსტები ორიგინალიდანაა? იცით რატო? იმიტომ რომ ამდენ უნივერსიტეტში, აი ამდენ უნივერსიტეტში, ამდენ ფაკულტეტში, რომელიც შეგვიძლია დაარსებო. არავის არ მოაფიქრდა რომ ეს მისი საქმეა. რომ ამაში ხელფას, რომ მან ოდესღაც გადაწყვიტა რომ ამ საქმეს ემსახუროს. როგორც მკითხველი, როგორც მთარგმნელი, როგორც არ ვიცი, როგორც ბლოგის დამწერი. აი, რამდენი სტუდენტი გვყავს ჩვენ აზია-აფრიკის ფაკულტეტზე? უამრავი, რა ვიმე. მარტო მე ვასწავლი უკვე 6 წელიწადია, მე მგონი მაგათ. ჰო? 6 წელიწადია, არავის. ამ ადამიანებს კი არ ვადანაშაულებ, მათ თუ ვინმე მარ უთხრა, თავის არ მოაფიქრდებათ, რა. ამ ადამიანებიდან არც ერთს არ მოაფიქრდა.
რო შეიძლება ეგებ თვეში ერთხელ ერთმა კაცმა დავწერო ესე რომელიმე არაბ, რომელიმე სპარსელ, რომელიმე თურქ, არ ვიცი კიდე, რომელიმე ჩინელ, კორეელ, იაპონელ წერალზე. ხო შეიძლება რა? როგორ არ შეიძლება? გამდიდრდება ლიტერატურა, გამდიდრდება. მეც გავიგებთ, მეც გავიგებთ. ეს ამ ადამიანების პრობლემა კი არ არის ჩვენი ხალხის, ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტების, მაინც და მაინც. სანამ ეს უნივერსიტეტი დაარსდებოდა, იქამდე რამდენი 10 წლეულით ადრე არსებობდნენ სხვა უნივერსიტეტები და იგივე ფაკულტეტები, ან ოდნავ განსხვავებული ფაკულტეტები. საქართველოში 5 ესპანური თარგმნილი, ესპანურიდან თარგმნილი არ გამოვა, რო ჩამოთვალო. ერთი არის 83 წლის. ო. არის ეგეთი რომანი, ამ ისტორიას ხშირად ყვებია დათოსთან მოყოლილი მაქვს. არის ესეთი არაჩვეულებრივი ესპანელი მწერალი ბლასკო იბანიესი. დიდებული ავტორია უმაღლესი რანგის. და მას, ნუ რეალისტი მწერალი იყო, მაგრამ მოდერნისტული ტექსტებიც აქვს. აქვს ეგეთი რომანი აპოკალიფსის 4 მხედარი. თავის თავად საინტერესო თაურია, ხო? და აღაცა და დაურეკე ელზას, რომ მეთქია, აი ქალბატონო ელზა, ხო არ გინდათ რამე წიგნი თარგმნოთ? მითხრა, რომ კიო, მარა ის წიგნი ალბათ შეიძლება თქვენ არ იცოდეთო. მე ვთქარი, გაქვთ თქვენ მითხარით. ძალიან მთელი ცხოვრება მინდოდაო ბლასკო იბანიესის აპოკალიფსის 4 მხედარი მეთარგმნა. მთელი ცხოვრება მინდოდაო, მარა ვერაფრით ვერ მოახერხე, წარმოიდგეთ ქალე ასე მეუბნება. ვერაფრით ვერ მოახერხე, რომ ეს წიგნი ხელში ჩამეგდო. ვისაც არ დავაბარეო ჩემ სტუდენტებს ესპანეთშიო, არავინ არ ჩამომიტანაო. ო, მეთქი ამაზონი გამოგონებულია. ჩამოუტანე და 80 გვერდი თარგმნა და დამირეკა, რომ ძალიან მოხუცდი ამ წიგნისთვის და ვეღარ გავაგრძელებო. სახში მაქვს წიგნი. აი ესე მითხრა ზუსტად. ძალიან მოხუცდი ამ წიგნისთვის. წარმოიდგენიათ, ის ქალი ხო მუშაობს, იმ ქალს ხო იცნობენ, იმ ქალს ხო სტუდენტები ყავს და მეგობრები ყავს. არავინ არ უთხრა, რომ ამაზონი არსებობს. არავინ არ უთხრა რა. არავინ არ შეეცადა, რომ 83 წლის რო იყო, მაშინ კი არა, 70-ის რო იყო მაშინ. ჩამოიტანა ვინმეს მისთვის წიგნი და ეთქვა, რომ აი, ქალბატონო ელზა. და ხო თარგმნით მარკესი. აი ეგებ. და ეგებ და იქნებოდა ერთი დიდი წიგნით მეტი ქართულად. და თქვენ გეცოდინებოთ, გეცოდინებოდათ ბლანკო იბანიესი არამხოლოდ ერთი მოთხრობის და ერთი რომანის მიხედვით, ხარ ვიცი, შეიძლება ფილმი გაქვთ ნახე, სისხლი და ქვიშა არის ეგეთი წიგნი. ო. გეცოდინებოდათ სხვა წიგნიც იმის რა. არაფერი. ერთი წიგნი. ეს საქმე არ მთავრდება გესმით? მაგრამ ყოველთვის როცა ეგეთ რაღაცებს ვფიქრობ ხოლმე და დიდხანს არ შეგაცხენთ თავს, დაუმთავრებ ძალიან მალე ისტორიას მოუყვები და მორჩა. არი ეგეთი ციგნი ქართულად გზავრობა ჩემი თბილისიდან პეტერბურგამდე. ანუ ილია ჭავჭავაძის გზავრის წერილები კი არა პირიქით. ავტორი ამ ციგნისა, ამ ტექსტისა გახლავთ გრიგოლ ორბელიანი. ძალიან უცნაური პროზაული ტექსტია, მე მეტი არც ვიცი გრიგოლ ორბელიანის პროზა დაუწერია თუ არა. ჩვეულებრივი დღიურია რა გზავრობას აღწერს. და ეგ არის ერთი ეპიზოდი, სადაც გრიგოლ ორბელიანი აღწერს, რაც ვლადიკავკაზში მე მგონი, სასტუმროში ერთ-ერთ საუბარს. და დაახლოებით ესეთი დიალოგია, რომ როდის იქნება საქართველოს დამოუკიდებელი. ეს არის 31 წელი დაახლოებით, 19 საუკუნის და ნუ გრიგოლი მიდის იქ რაღაც პეტერბურგში უნდა შეხვდეს ვიღაცებს, აჯანყების მზადების პერიოდია რა. შეთქმულების. იგავს ეგეთ რამის, რომ მე რო ვიცოდეო რო ჩემის და რაღაც სამშობლოსთვის თავგანწირვას და რაღაცებზეა ლაპარაკი. გრიგოლ ორბელიანი ამოს ესეთ რამეს. მე რო ვიცოდე რომ ჩემის სიკვდილი ჩემ ქვეყანას რამე ეშველება 28 წლის არის. ეხავე გავაყე ფანჯარას და გადავხტებიო. მაგრამ ზუსტად ვიცი რომ ესე არ იქნება. მეო ესე მგონია. დაახლოებით 100 წელიწადი უნდა ვიშურმოთ ქართველებმა. რომ დამოუკიდებლები ვიყოთ. და ეგ აღწერს მე რა უნდა გავაკეთოთ ყველაფერი წერია.
28 წლის კაცი არ იმზადრო, თვითონ კი არ მოესწროს საქართველოს დამოუკიდებლობას. მისი შვილიც ვერ მოესწროს და შვილიშვილი მოესწროს მოხუცებულობაში საქართველოს დამოუკიდებლობას. მაგრამ ეს 28 წლის ბიჭი მზადარი რომ ამისთვის იშრომოს. ხდებით რა ზია ლაპარაკი? და ყველაზე იმედიანი ამ ისტორიაში არის ის რომ მხოლოდ და მხოლოდ 13 წელი შეეშალა. საქართველო აი, როდის არის ახლა? ზეგარი არა და მოუკიდებლობის დღე მე მგონი. 26-ში. გრიგოლ ორბელიანი ამას რო წერდა, ეკიდან 87 წლის მერე იყო დამდგარი. დავით? ანუ მე გულწრფელად მგონია, რომ აი ეს პასაჟი ჩვენთვის ბევრისთვის უცნობი ლიტერატურული ტექსტიდან არის ყველაზე იმედიანი პასაჟი და ყველაზე პატრიოტული და მამაცი პასაჟი. იმიტომ რომ არც ლიტერატურას, არც თავისუფლებას, არც პატრიოტიზმს და არაფერს ქვეყანაზე არ ქმნის სადღეგრძელო კარგი ამბავი გუჯინძეხის ნახვა. ქმნის მხოლოდ და მხოლოდ შრომა. ზუსტად ამიტომ მე გულწრფელად მჯერა რომ თუკი როდისმე 20 ქართველი თუნდაც ამ დარბაზიდან ან ნებისმიერი სხვა დარბაზიდან ინგლისურის მწოდნე ქართველი მოვინდომებთ რომ ქართულად ლიტერატურული ენციკლოპედია თუნდაც რა ქვია ამას ინტერნეტ სივრცეში არსებობდეს ერთ წელიწადში გავაკეთებ ზუსტად არაფერი მეტი არ დაგჭირდება მხოლოდ და მხოლოდ კვირაში ერთი საღამო. აჭიღება ლიტერატურულ პალიტრას. მე ძალიან მეპარება ეჭირო ის გადარჩეს. აღდგეს და რაღაცები, ეგეთ რამეებს ამჯერა. მაგრამ, ნუ, ჩემ და თავად ჩემი ლა გითხრათ, რომ რასაც მოახერხებ, რა ნაწილის გადარჩენასაც მოახერხებ, ალბათ უფრო ციფრულ სივრცეში აუცილებლად გადავარჩინო. დიდი მადლობა რომ მისმენდით.